ივანიშვილის მთელი საკუთარი მომხრეებისთვის გადაგდებული ეს პროპაგანდა, რომ მე დავალაგებ ტრამპთან დასრულდა თუ არა თქვენთვის დღეს. მოგესალმებით, სოფო, მოგესალმებით მაყურებელს. დღეს ძალიან მძიმე დღე აქვს ქართულ ოცნებას. ორი მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა. პირველი ეს იყო მეგობარი აქტთან დაკავშირებული ჩანაწერი და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პირდაპირ დაკავშირებულია მეგობარ აქტთანაც. ქართული ოცნება როგორც არალეგიტიმური ხელისუფლება ისე აღიარდეს ამერიკის კანონის ჩანაწერი არის ძალიან დიდი მონაპოვარი ჩვენთვის და ჩვენი ბრძოლისთვის და მეორე ბრიტანეთის სანქციები, რომელიც ფარცხალაძეს და ვასაძეს დაუწესა ბრიტანეთმა, შეიძლება ერთ შეხედვით ჩანდეს, რომ პირდაპირ უშუალოდ ბიძინას რეჟიმისთვის არ არის დაწესებული ეს სანქციები, მაგრამ ეს ადამიანები კავშირში არიან და ყოველთვის იყვნენ ბიძინა ივანიშვილთან. შესაბამისად, ეს ორი ამბავი მე ვფიქრობ დღეს ძალიან ძიმედ აისახება ქართული ოცნების არა მარტო პროპაგანდაზე, თავად მათ ხასიათზეც. დასავლეთი და განსაკუთრებით ამერიკაც და ბრიტანეთი ღიად უჭერს ხარს და ეს ჩანაწერი სწორედ მაგას გულისხმობს, რომ ქართულ ხალხს უჭერს ხარს, ქართულ ოცნებას აღიარებს როგორც არალეგიტიმურ ხელისუფლებად და ის შანსი, რომ ეს ჩანაწერი კანონად არ იქცეს, არის ძალიან დაბალი. ფაქტობრივად არ არის, იმიტომ რომ ორპარტიული მხარდაჭერა და ძალიან დიდი მეგობარ აქვს და ეს ავტომატურად გადადის სწორედ ამ ჩანაწერზეც. შესაბამისად ის სკეპტიციზმი რაც გაჩნდა სოციალურ ქსელებში, რომ შეიძლება ამასაც მეგობარი აქტის ბედი ეწიოს, არის გამორიცხული, ვინაიდან ეს არის ეროვნული შიდა კანონი, რომელიც ყოველწლიურად მიიღება ხოლმე და შესაბამისად იქ არის ჩანაწერი. და ეს ჩანაწერი სწორედ მაგას გულისხმობს, რომ დაბრკოლება ერთ და ორ ადამიანზე ვეღარ მოხდება. მაგრამ ამავდროულად ეს ეხმარება მეგობარ აქტსაც. იქ მეგობარი აქტის შემთხვევაში თუ ერთი ადამიანი ბლოკავს და ანელებს პროცედურას, უკვე არალეგიტიმურად სახელმწიფო დონეზე მალინცაც უჩნდება პრობლემა, იმიტომ რომ ის გამოდის ხარს უჭერს და ეს თავის ინტერვიუში გამოჩნდა კობახიძეს ჯერ კიდევ თვლის, რომ მასთან მოლაპარაკებების მოსულა. შესაბამისად, ეს ამასაც ეხმარება. ამიტომ მეგობარი აქტის შანსი, რომ წლის ბოლომდე მიღებული იყოს, კიდევ უფრო იზრდება სწორედ აი ამ ჩანაწერით და კიდევ უფრო მეტი თუ მეგობარი აქტი აქამდე ვერ მიდის, სწორედ ესე ფრაგმენტულად ჩაშლილად შეიძლება მოხდეს ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ კანონში, როგორც ეს ჩანაწერი მოხდა და ასე მოხდეს ქართული ოცნების დასანქცირებაც. ანუ ბევრი ამ თაის არის გადაწყვეტილება, ამერიკას გადაწყვეტილი აქვს და დღემდე არ აღიარებს ქართულ ოცნებას. ეს ყველა მათ კომუნიკაციაში ჩანს. გუშინაც განცხადებაც პასუხი იყო იქიდან, რომ ქართული ოცნება უნდა დაუბრუნდეს დემოკრატიულ გზას. ყველა დანარჩენი გზა არ არსებობს. რა თქმა უნდა. ანუ ნორმალიზება ივანიშვილი რასაც თხოვს ტრამპის ადმინისტრაციას, მართალია მას არც არავინ უბრუნებს ამ პასუხებს ხან კობახიძის წერილს, რო გზავნის ხან ყაველაშვილის სახელი გეგონება ხელმოწერას რო შეცვლის რამე შეიცვლება, მას ეუბნებიან, რომ ჩვენ არ მივიღებთ საქართველოში ავტორიტარიზმს. ეს არის პასუხი. ეს არის პასუხი, კი, დაუბრუნდით დემოკრატიულ გზას და სუფთა ფურცელი მაშინ დაიწყება. ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ არ დაუბრუნდეს არ დაუბრუნდეს დემოკრატიულ გზას და ყოველდღურად დღესაც ვნახეთ, ხო, რა გადაწყვეტილებები მიიღო ადამიანი, რომელმაც დაიცვა მოქალაქეები პროტესტზე, ის იმას შემოუტრიალეს და იმას იჭერენ და მას აუძრეს საქმე. ელენე ხო ჩვენი 4 ლიდერი ხო არის ციხეში. ეს ყველაფერი არის ის მესიჯი, რაც აქედან მიდის და არავის არ გაუკვირდეს, რომ აქედან ვინმე მუშაობს ამერიკელებთან, იმიტომ რომ ჩანაწერი გაჩნდეს იმაში. ჩვენ ყავს როგორც ბათუმ თქვა, ძალიან სწორედ თქვა, ძალიან ხანგრძლივი პერიოდის მეგობრები ქართველებს ამერიკაში და მათ შორის ევროპაში. ამიტომ ის ინფორმაცია, რაც აქედან მიდის, მათთვის არის გადაწყვეტილების მისაღებად მნიშვნელოვანი. ამიტომ მოიქცეს ქართული ოცნება და მის შეასრულოს ის მოთხოვნები, რაც ევროპამაც დაუწესა, ხო, შეწყვიტოს რეპრესიული კანონები და დაიწყოს დიალოგი როგორც პროდასავლურ ძალებთან, ასევე სამოქალაქო სექტორთან და ეს მარტივად შეუძლია ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტოს. უბრალოდ ამას არ აკეთებს და სწორედ თქვა ბათუმ, იმიტომ რომ ეს არის ქართული ოცნება წარმოადგენს რუსეთის გაგრძელებას, ეს რუსეთის პროქსი, რასაც ვეძახით ჩვენ, მათი ხელდასმულები არიან და ახორციელებენ რუსულ პროექტს, ან რუსეთთან გადაბარებას. ეს არის. ამიტომ ნორმალიზებაც ამ კუთხით უნდათ. ნორმალიზება უნდათ, რომ საქართველო დასავლეთმა აღიაროს როგორც რუსეთის ნაწილი და იურთიერთოს ისე როგორც აქვს ბელარუსთან ურთიერთობა მაგალითად ან დანარჩენ ავტოკრატიულ დიქტატურულ სახელმწიფოებთან და გეოპოლიტიკა იყოს ამის წარმმართველი და არა ადამიანის უფლებები და ღირსება, რასაც თელავენ, ხო და ბატონო, გეოპოლიტიკური ჭრილითაც რომ შევხედოთ, ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი არ არის რუსეთის ამ რეგიონში ყოფნა, ხომ? შესაბამისად, აქაც არ გაუმართლა ივანიშვილს. რუსეთი არ არის ცალკე აღებული პრობლემა ამერიკისთვის, არის მთლიანად ავტოკრატიული სისტემები, რომლებიც ამ რეგიონში განსაკუთრებით აქტიურები არიან
არიან, მათ შორის ირანი და ჩინეთი, რომელიც ირანი პირდაპირ მტერი არის ამერიკის, ხო? და ამიტომ შემოვლითი გზით დაიწყო ტრამპმა და ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო მისი მხრიდან, ზანგეზურის კორიდორზე და ბათუც საუბრობდა ამაზე, გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი რეგიონი ვართ. ამ გეოპოლიტიკაში ჩვენ გვაქვს უდიდესი როლი, ჩვენ ვიყოთ ძალიან მდიდარი ქვეყანა. ეს არის ჩვენი მოცემულობა, ეს არის ჩვენი ოქროს გასაღები, რასაც საუკუნეები ვიყენებდით. უბრალოდ რუსეთს არასდროს არ უნდა ამ რეგიონის დათმობა. ჩვენი დათმობა ნიშნავს, რომ რუსეთი კარგავს შავ ზღვას. ამიტომ ჩვენი ამოცანა დღეს არის, რომ ქართული ოცნება როგორმე ჩამოშორდეს ამ ხელისუფლებას და ზეწოლა მოხდეს როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, რომ ჩვენ გვაქვს პოტენციალი ვიყოთ რეგიონის შვეიცარია, როგორ მართალია ეს, ანუ მართლა მათემატიკურად და ეკონომიკურად დათვლადი არის. იმიტომ რომ ის პოლიტიკა, რაც ტრამპმა დაიწყო, ახალი გეოპოლიტიკის შექმნა მსოფლიოში, ჩვენ ვართ გამტარი. ის რაც ანგეზურში უნდა აშენდეს, ეს არის ძელვადიანი პერსპექტივა და მას ჭირდება დრო, როცა ჩვენ გვაქვს უკვე ეს ინფრასტრუქტურული მოწყობა, რომ საქართველოს ძალიან მალე გახდეს და ევროპის და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი დაუბრუნდეს იმ გზას და უფრო მეტად გამდიდრდეს. და ის რომ ქუჩაში და 700,000 ის ყავს სოციალურად დაუცველი ადამიანები დღიურად საჭმელი არ აქვს და აი ეს პრობლემები უდგათ, მარტივად გადაჭრადი არის. ანუ ისევ ხედავ ამ ყველაფერს და ისევ ხედავთ როგორც არ ცხადს, როგორც თქვენ გიყურებთ. ეს გამოსვლადია იმ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, რაც დღეს ჩვენ გვიდგას და რაც ევროკავშირმაც დააყენა. ახალ უსაფრთხოების კონცეფციაზე მუშაობენ ევროპისთვის, რომლის ნაწილი ჩვენ შეგვიძლია ვიყო, ჩვენ შეგვიძლია მოვექცეთ. შეგვიძლია კი არა პირდაპირ ამბობდნენ ლისაბონიდან თბილისამდე, უბრალოდ ეს აღარ არის მას შემდეგ რაც შეიძლება მოხდეთ უსაფრთხოების და საერთოდ სამუდამოდ გადავჭრათ ის პრობლემა, რაც რუსეთის სახით არსებობს ისტორიულად და რუსეთი არ განადგურდება და არ გაქრება ამოცემულობით, რაც ვიცით, არ ჩანს ამის პირობა. ამიტომ ჩვენ თავდაც და ჩვენ გაძლიერებაზეა მნიშვნელოვანი დამოკიდებული, რომ ჩვენ ვიყოთ მდიდარი სახელმწიფო და ამას გეუბნება ევროპაც და ამას გეუბნება ამერიკაც. ვიყავით ჩვენი ნაწილი და თქვენ იქნებით დაცულები, გექნებათ რკინის გუმბათი და ამაზე ქართული ოცნების პასუხი არის საპირისპირო, რომ ქართული ოცნება არ არის ქართული, ის არის რუსული ოცნება და ივანიშვილი. ამაზე ბათუც საუბრობდა სხვათა შორის შინაზარდი ავტოკრატიც კი არ ყავს ამ ქვეყანას. ეს არის პირდაპირ დესანტია რუსეთის შტატების ყოფილი ელჩი გახსოვთ, ის საუბრობდა კრემლის პლეიბუქზე, გადმოწერილზე პირდაპირ, არაფერი არ მოუგონია ივანიშვილს რეპრესიულ მეთოდებში, ყველაფერი გავლილია რუსეთში. ტექსტიც არ მოუგონია. ტექსტიც კი გადმოწერილია, შეიძლება ითქვას. კი ბატონო, რაც შეეხება ომის დაწყების ნაწილში ბრალდება იქნება ეს თუ ოპონენტებთან ურთიერთობის თუ დასავლეთზე შეტევის ფრაზები, ყველაფერი ნათქვამი აქვს დუგინს. კრემლის პროპაგანდას. სანქციებს ვასაძე და დუგინი საქართველოში მათ შორის იყვნენ დამფინანსებელი იმ ტროლების ფაბრიკების, რომლებიც ანტიდასავლურ პროპაგანდას აწარმოებდნენ და დღემდე არსებობს, ანუ ის ქსელი მუშაობს. ის კი დასანქცია, იმიტომ რომ რუსეთის ომს ამართლებს. ანუ ვასაძე, რომელიც თვლის, რომ ძალიან მორწმუნე არის, მისი დაფინანსებით ხდება ტერორისტი რუსეთის პოზიციის გამყარება დასავლეთში და ზოგადად საქართველოში და ამას აფინანსებს. ამიტომ მოხდა, იმიტომ რომ ადამიანის ღირსების და ადამიანის უფლების წინააღმდეგ მისი ტროლების ფაბრიკები მუშაობენ კრემლის სასარგებლოდ. ანუ ეს არის, ანუ ტყუილია, რასაც ქართული ოცნება წარმოაჩენს, ანუ იდენტობაშიც ტყუილი არის, ისეთივე ტყუილია, როგორც ვასაძეა მორწმუნე და ქრისტიანი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ის ვერ დააფინანსებ, როცა ქრისტიანი ხარ პუტინის გამართლებას ვერანაირად. და ამას დაასანქცირეს, რომ ვასაძე ქრისტიანი, როგორც ეგრეთ წოდებული ქრისტიანი ამართლებს პუტინის ომს. კი ბატონო და აქვე იყო მთავარი პროკურორი რუსეთისგან სარგებლის მიღება, მანამდე იყო შეერთებული შტატების სანქცია, სადაც წერია, რომ ის პირდაპირ რუსული გავლენის აგენტი იყო ამ ქვეყანაში. შესაბამისად, აი წარმოუდგენელ ზედაპირზეა ეს ყველაფერი, იმდენად ცხადია. აქედან გამოსავალი თუ ავტოკრატია იმდენად ძლიერია, რომ საზოგადოებას წინააღმდეგობა უჭირს ამ შემთხვევაში რა ხდება? საზოგადოებას წინააღმდეგობა რეალურად არ უჭირს და ის დილეგიტიმაცია, რაც ჩვენ მივახციეთ და ის, რაც დღეს მოხდა ამერიკაში კანონში ჩაიწეროს როგორც არალეგიტიმური ხელისუფლება, არის ის დამსახურება, პროტესტის დამსახურება. ივანიშვილის ამოცანა, როგორც ბათუმ თქვა, არის ნორმალიზება მოხდეს და სუფთაფუძველი აქედან მიგვიღეთ ასეთი როგორიც ვართ. თავარი ამოცანა არის ჩვენი, რომ ეს ნორმალიზება არ მოხდეს. ეს სისტემა, ივანიშვილის სისტემა არ არის დიდი სისტემა, ისეთი როგორც იყო ბელარუსია ან ირანი, ხო? რუსეთი არ არის მყარი, მათი საყრდენი არის მორყეული, იმიტომ რომ არალეგიტიმურად არსებობა ხანგრძლივ ეტაპზე შეუძლებელი არის. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ნებისმიერი დღე, რომელიც ამ ქვეყანაში გათენდება, არ იყოს შეგუებითი. 4-შიც, რომელიც საუბრობენ ხშირად
თუ საზოგადოება ფრუსტრაცია არ უნდა განიცადოს და ამაზე ხშირად საუბრობთ და ყოველთვის ვისაუბრებ, მნიშვნელოვანია 4-ში ყველაფრის იქ ჩადება არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები მნიშვნელოვანია რომ ეს შენარჩუნდეს პროტესტი შენარჩუნდეს იქამდე სანამ ქართული ოცნება არსებობს იმიტომ რომ ისინი მყარად არ დგანან და ვერ დადგებიან სანქციები რადგან საუბრობდით ის 15 კაცი რომელიც ბრიტანეთი დაასანქცირებს ასევე მაგიდაზეთებს ელოდებიან ქართული ოცნება რანაბიჯებს გადადგამს ისევ ქართული ხალხის წინააღმდეგ და მოაწყობს აქ საშინელებას ის სანქციები დაწესდება და ამუშავდება ამიტომ ქართული ოცნებას შანსი ჯერ კიდევ, მაგრამ ქართული ოცნებას რომ ვუყურებთ ჩვენ არ შანსი, დანიშნოს ახალი არჩევნები, ამის შანსი აქვს. რა თქმა უნდა. ჯერ კიდევ აქვთ მათ იმის საშუალება, მე არ გულისხმობ ივანიშვილს, მის გარშემო არსებულ ადამიანებს, იმ ბიზნესებს, ვინც ამ სისტემას აფინანსებს, რომ ისინი მოყბებიან ამ სანქციებში, ისინი განადგურდებიან, იმიტომ რომ პროტესტი მივიყვანთ ჩვენ იქამდე არ გაჩერდება, არავინ ვერ გაჩერდება, იმიტომ რომ ეს ხო არ არის ბრძოლა ვიღაც ივანიშვილთან არის ჩვენ სახელმწიფოებრიობასთან ბრძოლა და რუსეთთან ფაქტობრივად ჩვენ ვიზით რუსეთთან იდენტობის დაკარგვის პრობლემის წინაშე დგას ეს ქვეყანა ნამდვილად ოღონდ არა deep state-ის მხრიდან არამედ რუსეთია ყველაზე თავად deep state-იდან ზუსტად ნამდვილად deep state-ის აღარ არის უკვე ღია ცხადად მოქმედებს და ცხადად მუშაობს აი ხო ნახეთ როგორ აქებს რუსეთი ივანიშვილის ხელისუფლებას ან ღიად აქებს რატომ არ შეაქებს ყველაფერს აკეთებს რისი ინტერესიც ქონდა კრემლს ამ რა არის კრემლის ინტერესი ამ ქვეყანაში მე მგონი ყველა მოქალაქემ ძალიან ხშირად უნდა დასვას ეს კითხვა კიდევ ერთხელ რა არის დასავლეთისგან ჩამოშორება ამ ქვეყნის შეჩერება ევროატლანტიკური სვლის და დარჩარჩენა ამ ქვეყნის კორუმპირებულ ბნელ ჭაობში რასაც ძალიან აქტიურად და წარმატებით აკეთებს ახლა ფულის გათეთრების საქმეც ასეთი რეზონანსი ფულის გათეთრების საქმე ძალიან მნიშვნელოვანი არის რატომ დაემთხვა ახლა ქართული ოცნება ისევ ამ მანევრირებით ცდილობს ვიღაცას გადააბრალოს ფულის გათეთრება, იმიტომ რომ ის სანქციები, რომელიც ბრიტანეთი დაუწესებს მას, ეს რეალურია და ამიტომ ცდილობს გააკეთოს ტაქტიკური ცვლა და ვიღაცას დაბრალდეს და არა ქართული ოცნების რეალურ წევრებს, ვინც ამაში მონაწილეობას იღებდნენ. ეს ხო აბსურდი არის, რომ ერთ ვიღაცაზე იღებდნენ ეს სქემები ახლა არ არის. რა თქმა უნდა, იღებენ და აგრძელებენ და ამისთვის ჭირდება რუსეთს ზუსტადაც ივანიშვილის ხელისუფლება აქ რეგიონში, რომ თავი გადაირჩინოს. რეალურად ჩვენ ქართულმა ოცნებამ 22 წლის ომის შემდეგ ჩვენს მტერს მისცა საზრდოობის საშუალება გამოკვება მტერი, რომ კარგად დაგვესხას უარესად თავზე ჩვენი სახელმწიფოებრიობა გააუქმოს. აი ეს არის ივანიშვილის რეჟიმი და ამას აკეთებს. მაგრამ ჩვენი ამოცანა არის, რომ არ ვყვებოთ პუტინი. ეს არის თავარი. კი ბატონო და თქვენ ახსენეთ 4 როგორც ჩანს ივანიშვილს ეშინია ბევრი ხალხის ქუჩაში ლიდერების დაკავება ამას ადასტურებს ყველას შეფასებით პრინციპში თქვენ როგორ უყურებთ ივანიშვილის პოტენციას, შესაძლებლობას პოლიტიკურ ალღოს, არ ვიცი რაც გინდათ იზის და არ ქვით, გნებავთ ბიზნესმენურ ალღოს, ან ოლიგარქიულ ალღოს, თუ ძალიან ბევრი ხალხი არის ქუჩაში, ის ყოველთვის რეაგირებს ამაზე, ჩვენ გვახსოვს ეს, იქნება თუ არა თქვენი აზრით თუნდაც 4 ამის ტესტი, როგორ მოიქცევა ის იმ დღეს და სამომავლოდაც. ივანიშვილი როგორც კი საფრთხე ემუქრება და ივანიშვილს როგორც ვამბობთ აქ ხო აი რუსეთს საფრთხე ემუქრება ისინი ყოველთვის ცდილობენ ამის შახშობას. ეს მოსალოდნელია, ცხადია. კუთხეში მომწყდეული ივანიშვილი არის რთული ასატანი, იმიტომ რომ ის ყველაფერი ვირთხაა, რომელიც ასე მოქმედებს, დაკბენს ყველას. ამიტომ ეს საფრთხე დგას რეალურად და ამიტომ ვამბობ და ვიძახი ყოველთვის ჩვენი ამოცანა არის მაქსიმალურად პროტესტის გაძლიერება და პროტესტის გაძლიერება იქამდე სანამ ეს რეჟიმი არსებობს. ჩვენ არ უნდა შეგვეშინოს არაფრის. კი ბატონო, ტალინთან ახლოს ესტონეთის საჰაერო სივრცეს მიუახლოვდნენო დიახ. ეს არის პოლონეთში პოლონეთი ეს უნდა მეკითხა ახლა აი ეს საერთაშორისო კონტექსტიც და რუსეთი ახლა ტესტავს დასავლეთს და ნატოს დიდი ალბათობით ეს არის აქედან ყველაზე მარტივად გამოსაცნობი შედეგი რაც მას უნდა რომ დადგეს თუ დასავლეთის რეაქცია იქნება ძლიერი ამ შემთხვევაში და რუსეთი მიიღებს შესაბამის პასუხს ამაზე
ეს რამდენად ახდენს მერე გავლენას იმაზე, რასაც როგორც აქ იქცევა ივანიშვილი. ერთი ის არის რომ ტესტავს და მეორე ის არის რომ აჩვენებს საერთაშორისო თანამეგობრობას რომ დასავლეთის სინამდვილეში სუსტია. ეს არის ყოველთვის ამოცანა პუტინის და ის კაკების მეთოდებით მოქმედებს დღემდე ეს საინფორმაციო ომისთვის ჭირდება, იმისთვის ჭირდება რომ ყველას დაანახოს რომ დასავლეთი დეზორიენტირებული არის, დასავლეთს არ შეუძლია ერთიანობა და ამას თუ გადმოიტან საქართველოს შემთხვევაში ივანიშვილიც ყოველთვის ამას ცდილობს რომ ოპოზიცია არ შეუძლია ერთიანობა ოპოზიცია და ან ეს არის მთავარი, ამიტომ გვანან ერთმანეთს და ამიტომ ვამბობთ რომ ივანიშვილი არის რუსული პლეიბუქით მოქმედებს საქართველოში. აქაც იგივეა, დასავლეთს ხშირად მოქნილობა უჭირს, იმიტომ რომ ბიუროკრატიული მანქანა არის ძალიან დიდი და ეს იცის რა თქმა უნდა და ავტოკრატიულ რეჟიმებს სწორედ ეს სიმარტივი აქვს, რომ ისინი მარტივად წყვეტენ და როდესაც დემოკრატიებში ხალხის არჩევანზეა დამოკიდებული, ხალხის რეაქციაზეა დამოკიდებული და პოლიტიკა ვერ კეთდება ხალხის გარეშე დასავლეთში. ამიტომ ეს იცის პუტინმა და ეს იცის ნებისმიერმა ავტოკრატმა, რომ დასავლეთს ამისთვის ჭირდება დრო. მაგრამ ესაც დროს იგებს ამით პუტინი. იმ საინფორმაციო ომს ამ შემთხვევაში იგებს, სანამ დასავლეთი ერთხმად არ გადაწყვეტს, რომ რა რეაქცია უნდა ჰქონდეს და რეაქციები პოლონეთის შემთხვევაშიც თითქოს პრისიერი იყო, მაგრამ რეალურად რა მოხდა, ანუ ეს რეაქცია სანქციები მიიღეს რუსეთის წინააღმდეგ, ხო? ამიტომ არის რომ პუტინი 19 პაკეტი დღეს ევროკავშირმაც კი ხო, ამას აჩვენებს და ამის ჩვენება უნდა რუსეთს ყველასთვის მის გარშემო, მათ შორის საქართველოში და მათ შორის მოლდოვაში, სადაც ასევე არჩევნები ტარდება, რომ დასავლეთი არ არის ერთიანი და სწრაფი, მოქნილი. ეს არის მთელი ამოცანა მისი. კი ბატონო, დასავლეთის სინამდვილეში სუსტია. კი, ეს გასაგებია დასავლეთის ერთიანობის პირობებში, რუსეთის მარცხის პირობებში, ეს ივანიშვილი არაშინ ნაზარდი ოლიგარქი, როგორც მას უწოდა ბათუმ, ეს რამდენად იქცევა მერე ადეკვატურად, ანუ ეს მინდა ვიკითხო, ეს თანხვედრაში საერთაშორისო ვითარება და ივანიშვილის მოქმედება აქვს. საერთაშორისო ერთიანობა რუსეთის წინააღმდეგ ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილიც ასევე ივანიშვილის წინააღმდეგაც გამოდის მოქმედება, იმიტომ რომ ივანიშვილი როგორც ბათუმ თქვა და გავიმეორეთ ხშირად, შენაზარდია ხო ამ სისტემის. შესაბამისად, თუ რუსეთი მარცხდება ივანიშვილის და ეს უნდა დაინახოს როგორც ქართულმა ოცნების მხარდამჭერმა და ასევე იმ ბიზნესებმა, ვინც პროპაგანდას უფინანსებს ამდენი წლის მანძილზე, ნებისმიერმა, ვინც ქვეყანაში არის, რომ ივანიშვილი სუსტდება პუტინის დასუსტებასთან ერთად სუსტდება ივანიშვილის. ეს ერთი სქემაა. ამიტომ და დასავლეთის ერთიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი რუსეთის წინააღმდეგ და ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი ერთიანობა ივანიშვილის წინააღმდეგ. ეს სხვადასხვა ომი არ არის, ჩვენ ვართ ერთ ომში, ერთი კაცის წინააღმდეგ და ეს კაცი არის პუტინი. დასავლეთს მეტი ბერკეტი აქვს, ფინანსურით და ასევე სამხედრო, ჩვენ გვაქვს ერთადერთი რესურსი, ხალხმრავალი აქციები და არ შეგუება და ნორმალიზებისთვის მხარის არ დაჭერა. ეს არის მთავარი ამოცანა. დიდი მადლობა.